Mas chamde grads patom masaka shumba chayer darmoetsona isom aprotestebian veteranebi imdgomarobas romdgomarobas is chaqena khelisprobam ambolo periodchi ramodenime tsutshi dairba es aktsia galakhuli ikna veteranebi galakhuli ikden is adamianebi vit mat gvertsinem khalbatonebi mat choris sazugadoeba aris absolutad dabneuli akhal tsels მოხდა ესეთი ვანდალური აქტი, რომელიც დაწუნებული რომ ბევრი არის ის სამსა. მე გაძლევთ ხუთუც. ვენ დარგო კანონი. კონსტიტუციის კონსტიტუციის მიხედვით გვაქვს აქციის ჩატარების უფლება აქ. აბსოლუტურად უშიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც აბსოლუტურად გამოხატავდნენ იმ პროტესტს, რაც უნდა გამოეხატათ მათ, პლუს მათი მხარდამჭერები ყოველგვარი ახსნის გარეშე იქნენ დაკავებულნი და წაყვანილნი. საათკაცმა არ იცის. გაფრთხილება იყოს სიტყვიერი, ნუ ადეკით კანონს არ ღვევთ. რა კანონს არ ღვევდნენ, რომელი კანონის რომელ მუხს არ ღვევთ ეს ხალხი, აი ყოველგვარი ახსნის გარეშე, პლუს ამას სამართალდამცავების ნაცვლად მოქმედებდნენ ზონდერბრიგადები, ეგრეთ წოდებული ვანოს ბიჭები და მათ გარდა მოქალაქეებისა, რომლებიც აქ ისხდნენ და იწვნენ, გარდა მათ გარდა, ანუ უჩიდობიან მოქალაქეები, რომლებიც უბრალოდ გაჩერდნენ და გასაკვირად იმისა თუ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, ისინიც კი დააკავეს, ჩატენეს ასე ვთქვათ მანქანაში და ქალს ხელი დაარტყეს, ქალები ნუ აცემეს და ყოლა წარმოუდგენენ, ნუ აი ამ საახალწლოდ კიდევ ერთი საჩუქარი ხელისუფლებამ აჩუქა თავის საზოგადოებას და თავის მოქალაქეებს. ну დღევანდელი აქცია რა თქმა უნდა არის პროტესტი იმისა თუ რა მოხდა გუშინ ამას გამოეხმაურა ინტერნეტ სივრცე ფაქტიურად ერთადერთი საშუალება საბრძოლველი ინტერნეტ ფორუმებზე შეიქმნა ეს საინიციატივო ჯგუფი რომ დღეს 3 საათზე მომხდარიყო აი ამ აქციის აფიშირება მომხდარიყო ხალხის შეკრება და მომხდარიყო პროტესტის გამოხატვა რომელიც აბსოლუტურად ბუნებრივად უნდა იყოს ყველა ჩვენთანგანში გაჩენილი. მითხარით მაინც აზვარებს. რა არის აქციის ჩატარების ადგილი და შეიძლება მიბრძანოთ. გასაგებია. კარგი, გადავრჩენთ ყველა. მოგიწონთ, პოლიცია აქ არ შეიძლება. აქციის ჩატარება აგიხსნება. შეიძლება ყველა მოჩივი გადავიდეს. აქციას არ გეორგი. გასაგებია და მოვლები ჩვენ. გადავიდეს. ერთი შვიდობა. მეც არაფერს არ ვიცი. 35 ტონა გვაქვს გადავიდეთ. გადავიდეთ. შეიძლება. ეს ადგილი გადავიდეთ. ეს ადგილი გადავიდეთ. აი, სად შეიძლება? მითხარი და გავა. ერიძე. ადამიანები ყველანი შეიძლება ებრძანდით ყველანი სამართლის წარმოედგენენ და გაიხსენებთ ჩვენ კონსტიტუციის ებრძანდით ყველანი ოჩა ბიჭებს მალადეს ნახეთ პატუცემულო საათი თანვე თან იმოძრავენ ისმაისკით ძალები ადამიანები ჩვენი კონსტიტუციური უფლება არის შეკრება ღია გადაბრძანდეთ, მოკიდეთ, მიხედეთ ამ ოქალაქის ხელს. გადაბრძანდეთ. ებრძანდით თუ შეიძლება. ჩვენი მოქმედება არის უკანონო. ებრძანდით, ებრძანდით. გადაბრძანდეთ. რატო ვითომ, სადაც უნდა აქ რა? ებრძანდით. ზემოთ. ზემოთ ებრძანდით ყველანი. ებრძანდით. ზემოთ ებრძანდით. ბაკი მიმართულები ეს ადგილი გამოიყენეს ბაკის მიმართულები დიახ უნივერსიტეტის მიმართულების საფუძველზე გზავნილ შეკრებას არ დაიშალოთ გავშალოთ ხელი შეკრება ხილა კამერა არ დაიშალოთ აბსოლუტურად უკანონოდ გზავნილ კანონია შეკრება. გადავიწიე. აბსოლუტურად უკანონოდ გზავნილ კანონია შეკრება. ხილა, ხილა უკანელა, უკანელა ფილო. გამთხილა. არა, მე არა, მაგრამ რუსებს რო აკრა, რუსები და ეს ყოველ. ჰეი, ო, ო, ო.
Ինասարի նեբարդույս գարեշը, շեիքրիկով սաջարով դա ույարահորդ, ռոգոց չեր գվեշ, իսե գարեշ։ Մեհոր է, անոնի չեիլեմա դացեստես կելի սուպլեմիս ծինասարի գապտիլեմիս այութիլեմովա։ Կելի սուպլեմաս չէ ուծլիա, շեքրեմիս ան մանի Tu man, kanon satin avdego khasiati miigo. Ras vaketerdit kanon satin avdegos. Amogvabzanes batonma politsielema da gaurkvevelma piradobis motmoba tsarzarmedgina. Ai eger kidev erti batoni bzandeba, forma aratsia politsielis ra unda itakhis politsieli varo. Timadgila sadats aktsia guna gagomart anu protesti gamogekhoda magadgilos dagvar anu ar dagvarbi es magra. Baizules gamogus gadosulqavi takit var zemo. Ելի սուպլեմազը ու արեսի արի չենի սակուկատովա։ Սիրսիս կլիանի։ Ուսակմորի։ Ամիջեր է խող։ Աղար միացո դարավին, առարի է սիմբոլորի դարավին։ Սվանայիրոտ կամուր խատավա։ Պրեսենտրիդան, կոմենտարի, ոմիցի ծեսի ռոգործարից։ Կարգի է, ռոցա սամշոգլո իխի դեպա մաշին, թկենի սանա ունդա իխո, սուլ գաղ էդուլի, պունձ դետաս կամձ է գաղ էդուլի ռով, ներվեպի դայի ոգ։ Կան պրոտեստում Մաշի ռատոմով է դիտ թու է խլավեմ է դավիշալ։ Հայան սոլիլարովաս հրծխադեր իմ վետերանևց ռոմալ թասոցիալ ուրի դացված, արի խելի սոխլեպիս մովալեով է, իսինի իտխով դեմ խոլոտ դեմ խոլոտ էրց սոցիալ ուր դացված Ամիս վետերանց, ռոմլթաց շորիսը ձալիան բևրի արիս, ոմշի դայինի վալի դեպուլի, շես ուտուլի, շես ուզլովովիս մքոնը բիրի, ար ունազ գաղուրդեպատ, արձ պրոտեզիրեմպիս խարջեպի, արձ խաս համիտիցինո մոմ